ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ კიკიბოში მცხოვრები 21 წლის ყოფილი პატიმარი რომან იაკობაძე ადიგენის რაიონული სამმართველოს თანამშრომლებს ძალადობაში ადანაშაულებს. იაკობაძე აცხადებს, რომ პოლიციის თანამშრომლები მას ნათესავისთვის იარაღის ჩადებას აიძულებდნენ, წინააღმდეგ შემთხვევაში სიკვდილით ემუქრებოდნენ. ადიგენის პოლიციის გამომძიებლის ლევან აბულაძისა და უბნის რწმუნებულის შმაგ იაკობაძეს დავალებით, მას გაუფორმებელი თოფი მისი ნათესავის მურად ჭელიძისთვის უნდა გამოერთმია. კონდახი გადაეჭრა და ასევე ნათესავის ოთარ ბერიძის საბძელში თივაში დაემარხა. შემდეგ კი SMS-ი მიეწერა პოლიციელებისთვის, რომ ბერიძე საბძელში გადაჭრილ აბრეს ინახავდა. როგორც იაკობაძე გუყვება, მან ბერიძეს იარაღი 30 ივნის ღამით ჩაუდო. ოთარ ბერიძე მეორე დღეს დააკავეს და მალევე გაათავისუფლეს. მერე დამიბარეს მიან პოლიციის თანამშრომლებმა ლევან აბულაძემ და მოადგილე იყო აკაკი ქვია, გვარი ნამდვილად არ ვიცი რა ქვია, რა გვარი არის. და მითხრეს, რომ იმ თოფსეო არისო შენი ხელი სანაბეჭდებიო და ჩვენ რო გეთქვითო ისეთ ჩვენებას მიცემ ახლა პოლიციაშიო. მე ვუთხარი, რატომ წირავთ, მე ვუთხარი. არაო, არ გწირავთო. ჩვენ რო გვინდოდაო ისეო არ მოხდაო ეს ყველაფერიო და იარაღზეო მაინც რო შენი ხელი სანაბეჭდებიო, ვერაფრით ვერ დაანტკეც მაგასო, რო შენ ჩვენ დავალებით აკეთებდი ამ ყველაფერსო და მოხვალ ვაღიარებო ყველაფერსო და ორ დღეში უკან გამოგიყვანთ ისევე. პოლიციას სასურველი ჩვენება მისცა. ყველა დოკუმენტს ხელი მოაწერა და შენობა იმ პირობით დატოვა, რომ მეორე დღეს მივიდოდა და დააკავებდნენ. სოფელში რო ავედი და სოფელში მოსახლეობას რო განუმარტე, რომ ასეთი პრობლემა მქონდა, სოფელმა მირჩა, რომ წავსულიყავი და ისეთი ადამიანი მეპოვა, რომელიც გვერდში დამიდგებოდა. იმღამესვე იაკობაძე ბათუმში ფეხით ტყეტყე წავიდა, თუმცა მალე ის ადიგენის პოლიციის სამართლოს წარმომადგენლებმა დააკავეს. მაგრამ საქმეში სამცხე-ჯავახეთის საოლქო პროკურატურის ჩარევის შემდეგ იაკობაძის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა შეწყდა. 24 საათი მომიწია იზოლატორში. ამის შემდეგ გამოძიება მომხდარზე სამცხე-ჯავახეთის საოლქო პროკურატურაში, ახლა უკვე ადიგენის რაიონული სამართლოს თანამშრომლების მიმართ. სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლით დაიწყო. სულ რამოდენიმე დღის წინ ჩვენს მიერ დაწყებული იქნა გამოძიება პოლიციის მუშაკების მხრიდან სამსახურებრივი უფლებების ბოროტად სამსახურებრივი უფლებების გადამეტების ფაქტს. გამოძიებას აწარმოებს სამცხე-ჯავახეთის პროკურატურის საგამოძიებო ნაწილი, თუმცა დღეისათვის ხარეს მიერ დაყენებულია შუამდგომლობა საქმის რეგიონისთვის აცილებისა და სხვა უწყებისათვის გადაცემის თაობაზე. დერცელსა და კიკიბოში ადგილობრივები რომან იაკობაძის უდანაშაულობაში დარწმუნებულები არიან. აქ მომხდარს წინა საარჩევნო პერიოდს უკავშირებენ და აცხადებენ, რომ ოთარ ბერიძეზე პოლიციას ანგარიშ სწორება უნდოდა. ოთარი ბერიძე არის ჩემი მეზობელი, ცეცხლის მეზობელი სხვათა შორის. გასულ წელს იყო აქ ქართული ოცნების აქტივისტი, ერთადერთი კაცი ჩვენ სოფელში. დანარჩენი ყველა ნაციონალები იყვნენ აქ. დევნი და არა მარტო თავრობა, არამედ სოფელიც. მაგრამ ის მაინც ეწეოდა მის საქმიანობას. ჰქონდა ცუდი დამოკიდებულება მაშინ პოლიციასთან, როცა ნაციონალები და ძველი ხელისუფლება იყო, ამიტომ მაშინ ვერ იყო წინასაარჩევნო პერიოდი, ვერ ანგარიში ვერ გაუსწორეს და შემდეგ გადაწყვიტეს ანგარიშის გასწორება იარაღის ჩადებით. ოთარ ბერიძეზე ანგარიშ სწორება, რომ პოლიტიკური ნიშნით სურდათ, ამაზე რომან იაკობაძეც საუბრობს. ნაციონალების დროს ეს კოალიცია რო შემოდიოდა, მაგ დროს ერთადერთი ადამიანი, რომელიც გულახდილად ლაპარაკობდა და არავისი არ ეზიდებოდა და არავის ეშინოდა, რომ მოვარო ოცნების იგიო. და მას შემდეგ გადაემტენენ ამ ნაციონალების იმათ, რომელსაც უნდოდათ რომ დაეჭირათ, მაგრამ სათავეში მოვიდნენ ეს კოალიციის ისინი და მათ ვერ მოახერხეს, რომ ეს ამის პასუხი მოეთხოვათ. თვითონ თავად ლევან აბულაძე მითხრა, განმარტა, რომ ასეთი რაღაცა მოხდაო და ამის გულიზაო, მე რო ვუთხარი, რომ რატომ აკეთებინებთ ასეთ რაღაცას მეთქი, მათმა თვითონ მითხრეს, რომ ასეთი სიყო და გვინდა რომ გაუსწორდეთ უმაღ ადამიანსო. თავად ბერიძე მომხდარს ვერაფრით ხსნის. პოლიციელებს შემგარ რა უნდოდათ? ეს წარმოდგენა არ მაქვს საერთოდ. ვინც დაატანა ძალა, მაგორ პიროვნებას ნაღდათ არ ვიცნობ, ოცნება რომ დაარსდა, ვერავინ ვერ ბედავდა ადიგენის რაიონში გასულა, ჩემს გარდა მე რო გავწევრიანდი ხმამაღლა, ჩემს გარდა ვერავინ ვერ ლაპარაკობდა და ამის გამოც, მაგრამ ეს პიროვნებები თვითონ ამ პიროვნებებთან მე ის არ მქონია სპორი. პოლიციელებმა ბერიძესთა საუბარში განაცხადეს, რომ იარაღი რომან საბძელში მათი დავალებით არ ჩაუდია, თუმცა თავად ბერიძე სხვაგვარად ვარაუდობს. მე ყველაფერს უკავშირებ ხოლმე.
ყველაფერს უკავში. ოდნავ თუ არასწორად შევხებივარ ან პოლიციას, ან იმ წინა მთავრობას, ხო? მე ყველაფერს უკავშირებ. მე არ შეიძლება პოლიციაზე ან პოლიციელებსაც ზემოდან ვიღაცამ დაავალო. ადიგენის რაიონულ სამმართველოში მომხდართან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ. თუმცა, როგორც სამხრეთის კარიბჭისთვის მოგვიანებით გახდა ცნობილი, საქმეში ერთ-ერთი მთავარი გარემოება ბერიძეებსა და იაკობაძეებს შორის 20-წლიანი კონფლიქტია. რძალი ყავდა მაგათგან. ჩემი ძმის ცოლი იყო და მოხდა ისე, რომ ვერ მოეწყო რა ოჯახი, არა ასე ხო ხდება, რომ არა ეწყო ოჯახის ცხოვრება და განცალკევდნენ. და იმის მერე ჩვენ ერთმანეთს ხმას აღარ ვცემ. ჩვენ არც ის ქონია, რომ ცუდი გვეკადრებინა ერთმანეთისთვის, არც ის საერთოდ არ ვცემდით ხმას ერთმანეთს რა. ან შეხების წერტილი არ ქონია ერთმანეთს. 2000 წლის განმავლობაში არსებული კონფლიქტი, რომ იარაღის ჩადების საფუძვლად ქცეულიყო, ოთარ ბერიძეც გამორიცხავს და რომან იაკობაძეც. ამ დავის შესახებ არც კიკიბოსა და ძერცელში საუბრობენ. მხოლოდ რომან იაკობაძის ბებია ამბობს, რომ ამ ხნის განმავლობაში მუქარას ადგილი ნამდვილად ჰქონდა. მალე დიმირეკეოდა რენგური, პირვანდელი სიდედრი. შენ ბავშვის თავი მოგივაო, იმანქნას უკვე რამფერი. ოჯახების 20-წლიანი კონფლიქტის შესახებ არაფერი იცის რომან იაკობაძის ადვოკატმა რეზორევაზიშვილმა. ადვოკატის განცხადებით საქმეში ერთ-ერთი მთავარი გარემოება ისიც არის, რომ სოფელში უკანონო იარაღის არსებობის შესახებ პოლიცია მიცოდა, მაგრამ ის ამოღებას არ ახდენდა. რომან იაკობაძე მიეცოდა არაერთი, ასე თქვა, ფაქტობრივი გარემოება გამოძიებას დაკითხვის დროს, რომელსაც ახლა მე თქვენ მომწიფის ინტერესები და გამოძიებას ახსენებ მოგაწყვეთ, მაგრამ მიდაკითხათ, რომ მიეცოდა არაერთი ინფორმაცია, რომელიც მის სიმართლეს და მის მიერ მიწოდებული ზოგადად იმპაქტის გამტკიცებაში და გარკვევაში უპირველოდ პოლიციის თანამშრომლებს და ათეთქვანოს მათი ჰქონდა იური გადასამოწმებელი. ვინ არის დამნაშავე, ამას სასამართლო გაარკვევს. მანამდე კი პოლიციელები, რომლებიც სავარაუდოდ რომან იაკობაძეზე ძალადობდნენ, პოლიციაში ისევ მუშაობენ. სამცხე ჯავახეთის ოლქის პროკურორი გიორგი პაპუაშვილი ადვოკატს არ ეთანხმება და ამბობს, რომ ვიდრე მტკიცებულებების ერთობლიობა არიარსებებს, პოლიციელებისათვის უფლებამოსილების შეწყვეტა დაუშვებელია. ვის წინააღმდეგ შეგროვდება მტკიცებულებები და ვინ იქნება დამნაშავე მომხდარში, ამის გარკვევა მხოლოდ სასამართლოს პრეროგატივაა.